თანამედროვე არქიტექტურული ხერხები იაპონიაში შევიდა მეიჯის რესტავრაციის დაწყების შემდეგ 1868 წელს. პირველი შენობები იყო შედეგი ტრადიციული იაპონური ხის კონსტრუქციების შერწყმისა დასავლურ მეთოდებთან და დიზაინთან. კაიჩის დაწყებითი სკოლა 1876 წელი ნაგანოს პრეფექტურის ქალაქ მაცუმოტოშია. ამ ჰიბრიდის ნიმუში და ამ სტილის სკოლები მალე მთელს იაპონიაში გავრცელდა. 1880 წელს რეაქციულმა ძალებმა, რომლებიც წინააღმდეგი იყვნენ პროდასაური მიმართულებისა, აზიურ მოდელებს გაუწიეს პროპაგანდა არქიტექტურაში. პირველი მსოფლიო ომის შემდეგ ტრადიციული იაპონური არქიტექტურა გადაფასდა, განსაკუთრებით მას შემდეგ, რაც ამერიკელი ფრანკ ლოიდ რაიტი და გერმანელი ბრუნო ტაუტი მოღვაწეობდნენ იაპონიაში. მეორე მსოფლიო ომის შემდეგ გამუდმებული მცდელობა იყო არქიტექტურაში ტრადიციული და თანამედროვე სტილთა შეჯერებისა. ტანგე კენძომ, იაპონიის ყველაზე ცნობილმა და გავლენიანმა ომის შემდგომმა არქიტექტორმა, შეძლო ტრადიციული იაპონური ელემენტების შერწყმა თანამედროვე მეცნიერების ტექნოლოგიურ მიღწევებთან. 1910-1960-იან წლებში მან შექმნა რამდენიმე საოცარი ნაგებობა იოიოგის ეროვნული სტადიონის ჩათვლით, რომელიც ტოკიოში 1964 წელს ჩატარებული ოლიმპიური თამაშებისთვის აშენდა. კენძო ტანგეს შესახებ საუბრობს ხათუნა ხაბულიანი. თქვენ სიუჟეტში ახსენეთ ეს მოდერნისტული არქიტექტურის მთავარი თემა, რაც იყო სიახლეებისა და ტრადიციის ერთგვარი სინთეზის მცდელობები. რასაკვირველია, კენძო ტანგესთან ეს ერთ-ერთი მთავარი თემა არის და მისი ინსპირაციებიც მოდის იმ თაბეჭდილებებიდან, რომელიც დატოვა მასზე ერთი მხრივ ევროპული არქიტექტურის განვითარების იმ პერიოდისათვის ახალმა თემებმა, ნუ კერძოდ კორბუზიეს ფენომენმა თვითონ, და მეორე მხრივ, რა თქმა უნდა, იაპონურმა ტრადიციულმა არქიტექტურამ. Ну ეს ცნობილი ფაქტია, რომ ეს აღფრთოვანებული იყო მე-17 საუკუნის ცნობილი კომპლექსით, იაპონური ეს კაცურა სასახლე, ნუ რომელიც იაპონური კულტურის აღიარებულ მემკვიდრეობად ითვლება და ძალიან ბევრი თანამედროვე არქიტექტორი სარგებლობს თვითონ აი ზუსტად იმ თემებით და იღებს ერთგვარ ინტერპრეტაციას აკეთებს ახალ ფორმებში. ეს ორი თემა, კორბუზიესა და ტრადიციული იაპონური არქიტექტურის, რა თქმა უნდა, მარეკულას პოულოს მის ნამუშევრებში, ну, რომლებიც დღეისთვის უკვე მოდერნიზმის აღიარებულ ნიმუშებად იქცა, და ამავე დროს კიდევ ერთი ტენდენცია არის აღსანიშნავი, რომელსაც იაპონურ მეტაბოლიზმს უწოდებენ, და ეს იყო თვითონ გამოცდილება, რომელიც უშუალოდ იაპონელ არქიტექტორებს უკავშირდება იმ პირობებიდან გამომდინარე, რასთანაც მათ უხდებოდათ, ძალიან რთული პირობებიდან, რასთანაც მათ უხდებოდათ მუშაობა. პირველ რიგში ეს არის ტერიტორიების დეფიციტი, სადაც მშენებლობა მიმდინარეობდა. და ზუსტად ეს იაპონური მეტაბოლიზმიც წარმოიშვა ამ ნიადაგზე, როდესაც არქიტექტორები ცდილობდნენ მაქსიმალურად ორგანული ფორმები აეგოთ ძალიან რთულ რელიეფებთან და რთულ ლანდშაფტებთან. Да, я мхрив, вот კენძო ტანგეს ნამსახურებაც არის ძალიან მნიშვნელოვანი და აი თვითონ ის ფორმები, რომლებიც თქვათ დღეისთვის დიზაინისა და არქიტექტურის ისტორიებში ერთ-ერთი გამოკვეთილი მაგალითებია, ხო, სადაც საინჟინრო და არქიტექტურული ხედვები აბსოლუტურად თანაბარი ხარისხით არის ერთმანეთთან შერწყმული, აი თუნდაც მის სპორტულ კომპლექსში, როგორადაც ჩანს ახალი ტექნოლოგიებისა და ტრადიციის შერწყმა, ну ეს ქმნის ძირითადად კენძო ტანგეს ძირითად ნამსახურებას ხურებად და მის როგორც არქიტექტორისა და დიზაინერის მთავარ ღირებულებას. გავლენები და ესეთი კვალი, რაც მან დატოვა ისტორიაში, ნუ დღემდე აქტუალურია და საერთოდ ეხება საერთაშორისო სივრცეს. ტოკიოს სადგურმა, რომელიც პირველად 1914 წელს ააგეს დასავლური არქიტექტურის გავლენით, რამდენიმე რეკონსტრუქცია განიცადა. 2012 წელს მან თავდაპირველი სახე დაიბრუნა.
იაპონიაში, სადაც მიწისძვრები ხშირია, მიწისძვრების გამძლე შენობების აგება ყოველთვის მთავარ პრობლემას წარმოადგენდა არქიტექტურაში. პირველი ცათამბჯენი იაპონიაში, კასუმიგასეკის შენობა, დამთავრდა 1968 წელს და გამოყენებული იყო მიწისძვრის გამძლე ტექნოლოგია. ამის შემდეგ რამდენიმე ცათამბჯენი აშენდა, მათ შორის ნიშიშინჯი იუკუ ტოკიოში 1971 წელს და საორიენტაციო კოშკი 1993 წელს, რომელიც არის 286 მეტრის სიმაღლისა. ეს კოშკი აშენდა იოკოჰამაში. ისოძაკი არატამ, რომელიც ტანგეს ხელმძღვანელობის ქვეშ მუშაობდა, არქიტექტურული პრიორიტეტები მიმართა არაკომერციალიზაციისკენ. მისმა მოღვაწეობამ და ნაწერებმა დიდი გავლენა იქონია ახალგაზრდა თაობის არქიტექტორებზე. 1960-იან წლებში ყურადღებას ამახვილებდნენ ხელოვნებაზე არქიტექტურაში და გადახვევაზე ადრე არსებული ტექნიკური ექსპერტიზისგან. 1980-იან წლებში ადგილობრივი არქიტექტორების მხარდამხარ გამალებით მუშაობდნენ იაპონიაში მიწვეული გამოჩენილი უცხოელი არქიტექტორებიც. 90-იან წლების დასაწყისში ეკონომიკურმა კრიზისმა არქიტექტურული ინდუსტრიაც შეანელა. მიუხედავად ამისა, არაერთმა იაპონელმა არქიტექტორმა მსოფლიო აღიარება მოიპოვა. მრავალ უცხოელ არქიტექტორს აქვს ბიზნესი იაპონიაში და ეს რეგიონებზეც ვრცელდება. 90-იანი წლების ნამუშევრებში განსაკუთრებით გამოირჩევა რაფაელ ვინოლის ტოკიოს საერთაშორისო ფორუმი 1997 წელი და ტანგე კენძოს ტოკიოს დედაქალაქის სამთავრობო ოფისები 1991 წელი. ოთხმოციან, ოთხმოცდაათიან წლებში იაპონელ არქიტექტორებს საზღვარგარეთ იწვევდნენ სამუშაოდ. მათ შორის იყვნენ ისოძაკი, თანამედროვე ხელოვნების მუზეუმის ავტორი 1986 წელი, ლოს-ანჯელესში. ტანგე, სინგაპურის ცენტრის ავტორი 1986 წელი. კუროკავა კიშიო, შვიდობის კოშკის ავტორი 1992 წელი პარიზში და ანდო ტადაო, მედიტაციის ადგილის ავტორი 1995 წელი, რომელიც მდებარეობს იუნესკოს კომპლექსში პარიზში. ანდო განსაკუთრებით კარგად მიიღეს საზღვარგარეთ. მას რამდენიმე საერთაშორისო პრიზიც აქვს მიღებული. მაგალითად, ჰაიატის ფონდის მიერ დაწესებული პრიცკეს არქიტექტორთა პრიზი, ბრიტანეთის სამეფო არქიტექტურის ინსტიტუტის მიერ გაცემული ოქროს სამეფო მედალი 1987 წელი. ამასთანავე სეჯიმა კაძუიომ და ნიშიძავა რიუემ ერთად მიიღეს პრიცკეს არქიტექტორთა პრიზი 2010 წელს მათი საერთო ფირმის სანაას მიერ შექმნილი გამორჩეული ნამუშევრებისთვის, რომელთა შორის აღსანიშნავია ოგასავარას მუზეუმი, იდა, ნაგანოს პრეფექტურა 1989 წელი და კანაძავას 21 საუკუნის თანამედროვე ხელოვნების მუზეუმი, იშიკავას პრეფექტურა 2004 წელი. 2012 წელს ტოკიოს ცათამბჯენმა მსოფლიოში ყველაზე მაღალმა 624 მეტრიანმა მაუწყებლობის კოშკმა დაიწყო კომერციული საქმიანობა. ის თავიდან ბოლომდე ელეგანტური სილუეტის მქონეა. ნიშნები, როგორიცაა ქსელი და ხვეული, ტრადიციული იაპონური ნიშნები ამ შენობაშიცაა ასახული. იგი წარმოადგენს ტოკიოს ახალ ღირსშესანიშნაობას. მისი ხედი იცვლება იმის მიხედვით, თუ სად დგას მაყურებელი და რომელი კუთხიდან შესცქერის მას.